არჩევნებისთვის ცესკოში უკვე ოფიციალურად დარეგისტრირდა ჯონდი ბაღათურიას მოძრაობა. ქართული დასის წარმომადგენელმა საარჩევნო ადმინისტრაციაში განაცხადი დღეს შეიტანა. უკვე ცნობილია, რომ თავად ბაღათურია საბურთალოზე მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი იქნება. სხვა კანდიდატებს კი ქართული დასი პოლიტიკურ პარტნიორებთან კონსულტაციების შემდეგ უახლოეს დღეებში დაასახელებს. ქართული დასის არჩევნებში მონაწილეობას მიიღებს ახალი აბრევიატურით, ეს არის ჯონდი ბაღათურია ქართული დასი. პარტიის გადაწყვეტილებით პარტიის ლიდერი ბატონ ჯონდი ბაღათურია იქნება საბურთალოს მაჟორიტარი დეპუტატი, ხოლო დანარჩენ 72 მაჟორიტარულ ოლქთან დაკავშირებით მიმდინარეობს კონსულტაციები სხვადასხვა ოპოზიციურ პარტიებთან. სულ რამდენიმე დღეში გაირკვევა ქართული დასის საარჩევნო ნომერი, თუ რომელ საარჩევნო ნომრით მიიღებს მონაწილეობას ქართული დასი არჩევნებში.